Exxon Mobil's ყოფილმა ხელმძღვანელმა Rex Tillerson-მა, რომელიც Donald Trump-მა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის პოსტზე წარადგინა, განაცხადა, რომ რუსეთის საფრთხეს წარმოადგენს. Თუმცა ამავე დროს Tillerson-მა დაადასტურა, რომ ის მოსკოვთან ღია და პატიოსანი დიალოგის მომხრეა. Rex Tillerson-ის გამოსვლის ტექსტი, რომელსაც ის სენატის კომიტეტში მოსმენაზე წარმოთქვამს, ტრამპის გუნდმა წინასწარ გამოაქვეყნა. Tillerson-ის მოხსენებაში ნათქვამია, რომ შეერთებული შტატები და ნატო მართლები არიან, როდესაც კვლავ აღორძინებულ რუსეთს უფრთხიან. Მომავალი სახელმწიფო მდივნის აზრით, მსოფლიო არენაზე რუსეთის როლის გაზრდა შეერთებული შტატების გავლენის შემცირებამ განაპირობა. Rex Tillerson-ი ასევე მიიჩნევს, რომ რუსეთის მიერ გადასადგმელი ნაბიჯების გათვლა შესაძლებელია, რა კი ეს ქვეყანა თავისი ინტერესების ერთგულია. Senatorების წინაშე გამოსვლისას Rex Tillerson-ი ისლამური სახელმწიფოს განადგურების აუცილებლობაზეც ილაპარაკებს. Ასევე გააკრიტიკებს ჩინეთის პოლიტიკას სამხრეთ ჩინეთის ზღვაში და პეკინს ჩრდილოეთ კორეაზე გავლენის მოხდენისკენ მოუწოდებს. Შეერთებული შტატების არჩეულმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა Rex Tillerson-ის სახელმწიფო მდივნის პოსტზე 13 დეკემბერს წარადგინა. ნავთობკომპანია Exxon Mobil-ის ხელმძღვანელის რანგში Tillerson-ი არაერთხელ არის ნამყოფი რუსეთში და პირადად ვლადიმირ პუტინთანაც აქვს კონტაქტი. ამერიკულ მედიაში Rex Tillerson-ს პუტინის მეგობრად მოიხსენიებენ. ის ყირიმის ანექსიის შემდეგ რუსეთისთვის სანქციების დაწესების წინააღმდეგი იყო. 64 წლის მილიონერი Tillerson-ი 4 შვილის მამა და ამერიკელი ბოისკაუტების ყოფილი პრეზიდენტია.